ერთიანი ნაციონალური მოძრაობა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმოწერას ასაჯაროებს. მიმოწერიდან ირკვევა, რომ საუბარია 12 ავიარეისზე, რომელიც მოსკოვით-თბილისის მიმართულებით უნდა განხორციელებულიყო. წერილების მიხედვით, ოფიციალური თბილისი თანახმა რუსეთის მოთხოვნები დააკმაყოფილოს. სამწუხარო დღევანდელი ხელისუფლება აგრძელებს საქართველოს მოსახლეობის ზურგს უკან ქვეყნის აზიანო გარიგებების დადებას ოკუპანტ სახელმწიფოსთან. ჩვენი აზრით ყოველად დაუშვებელია საქართველოსა და რუსეთს შორის რეგულარული საჰაერო მიმოსის აღდგენა იმ პირობებით, რომელსაც რუსეთი ახოვს თავს საქართველოს. თუ შეთანხმება განხორციელდება, მაღალი ალბათობით რუსული მათ შორის სახელმწიფო მფლობელობაში არსებული და პირადად პუტინის ავიაკომპანიები საქართველოს ბაზარზე შემოვლენ დემპინგური ფასებით, რაც გამოიწვევს ქართული საავიაციო ბაზრის მთლიანად მიბმას რუსეთზე და ქვეყნიდან განდევნის სხვა უცხოურ გადამზიდავებს.